გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და წავიდა. მოდი, აბა ვნახოთ როგორი იქნება ჩემი 20 30. მაინტერესებს? ძალიან მაინტერესებს. აბა, ერთად ჩამოვჯდეთ, გემრიელად დავატრიალოთ თითო-თითო და ტრიალებიდან თითო რამ დავტოვოთ. რა თქმა უნდა, დამილაიქე და 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილს გავაკეთებთ ერთად. აბა, მოდი ვნახოთ, როგორი იქნება ჩემი 20 30. მანქანა ძალიან კარგია, არ ვიცი რა მანქანაა, აზრი არა ვარ, უბრალოდ მომწონს, დანარჩენი დავატრიალოთ. ტარარა ტარარა ტურურურურურუ ტურურუ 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 ტურურუ. Galaxy არ მინდა, იმიტომ რომ მე iPhone-ისტი ვარ, აი ეს შავი შარვალი მომწონს, დანარჩენი დავატრიალოთ. ტარარამ ტარარა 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 ტარარა. მე მგონი iPhone-ია, რა სიტყვით iPhone-ია? მე მგონი კი. ეს ზედაც მომწონს ძალიან, რა ვქნა? აა, კაი, ტელეფონი დავტოვოთ. დანარჩენი დავატრიალოთ. ზედა და სახლი. ტურურუტუ. აუ, ეს ზედა ჯობია, ეს ზედა ჯობია. აი ესეთი მქონდა როდესღაც თეთრი მოკლე პალტო და ძალიან ძალიან მიყვარდა. სახლი იმედია რამე წესიერი ამოვა ეხლა. ვთქვი მე და ამოვიდა რაღაცა პალატკასავით მაგვარი რაღაცა. ქუჩაში რო გაფენ და მაგის ქვეშ რო ჩამოჯდები და კარგად იქეიფებ. კაი, იყოს ეგეთი რამ, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ დიდი ეზო მაქვს, ეზოში არის აი ეს რაღაცა და უკან კიდე ჩემი დიდი კერძო სახლია. ბევრი ლაიქები და კომენტარები, მოდი აი ესე ჩავთვალოთ, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება, გამოიწერე რომ არ დამკარგო დროებით.